მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ. სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას ისახავს ჩვენი პროექტი მიზნად. პროექტს ქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღეს ჩვენ კიდევ ერთი პრობლემის ირგვლივ ვისაუბრებთ. ნარჩენების მართვის პოლიტიკა რეგიონში კვლავ გამოწვევად რჩება. არასამთავრობო სექტორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად ცდილობს მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლებას. ჩვენი საუბრის თემა იქნება პრობლემები, რომლებიც სამშენებლო, სამედიცინო და სხვა საშიში ნარჩენების მართვას მოსდევს. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები არიან დავით დუმბაძე შეპესე, ბათუმის სანდასუფთავების სამსახურის დირექტორი, კახაბერ გუჩმანიძე სენის რეგიონული კოორდინატორი, არჩილ ბარამიძე ხალვაჩაურის მერის მოადგილე და ელზა ლემსაძე ნარჩენების მართვა აჭარაში პროექტის მენეჯერი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ელზა გვერდება მაცნეს სტუდიიდან. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით სტუდიაში. ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე ვისაუბროთ პროექტის დეტალებზე. ბათუმის ბულვარში ამგვარად განლაგებული ურნები ნარჩენის სეპარირებულად შეგროვების ერთ-ერთი პირველი მცდელობა იყო. გადაწყვეტილებას კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მიზანი ჰქონდა. მოსახლეობა უნდა შეჩვეოდა ნარჩენის ტიპის მიხედვით მათ შესაბამის ურნაში განთავსებას. მცდელობამ ვერ გაამართლა. სეპარირებული შეგროვება ისევ გამოწვევად რჩება. მნიშვნელოვანია ნარჩენების სეპარირება, რომელიც კანონმდებლობის საფუძველზე შემოდის როგორც სავალდებულოდ. ნარჩენების მართვის კუთხით არსებული პრობლემები რეგიონში მხოლოდ სეპარირებით არ შემოიფარგლება. ნარჩენის გადამუშავება და მათი ხელმეორედ გამოყენება ჯერ კიდევ სასწავლი გვაქვს. ყველაფერი თავისთავად არის კომპლექსური საკითხი და მარტო დანერგვა არ არის გადაწყვეტა, იმიტომ რომ დანერგვას თან უნდა მოყვეს რეციკლირებისა და გადამუშავების სექტორის, ბიზნეს სექტორის სტიმულირება, რომელზეც სწორედ ეს სეპარირების ნარჩენების სეპარირებული შეგროვების სისტემა იქნება ბოლომდე მორგებული. პრობლემის დაძლევას ახალი ძალებით ბათუმის მერია იანვრიდან შეეცდება. სანდასუფთავების სამსახურში ტექნიკური გადაიარაღება უკვე დაწყებულია. ახალ ეტაპისთვის ჩვენ შევიძინეთ 600 ცალამდე სხვადასხვა მოცულობის, ეს არის 1100-იანი, 240-იანი ასოციანი სხვადასხვა შეფერილობის ურნები სეპარირებული შეგროვებისთვის. სენმა გვაჩუქა და საპრესი აპარატი, ახლა ველოდებით ჩეხეთის საელჩო გვირდება კონვეიერს ამის გადასამუშავებლად. თუმცა ეს მხოლოდ ბათუმში. რეფორმის გატარება განსაკუთრებით ჭირს მაღალმთიან სოფლებში, სადაც სერვისი სრულიად მიუწვდომელია. ძალიან დასანანია რომ 21 საუკუნეში რთული რელიეფი არის პრობლემა იმისა, რომ აჭარის სოფლების სადღაც ნაწილ შემთხვევაში 10, 20, 30% მაღალმთიანეთისა არ მიეწოდება დასუფთავების სერვისი, ხოლო კანონით როგორც მოგეხსენება, თუ კი არ მომეწოდება დასუფთავების სერვისი, ჩემი დანაგვიანება არ ითვლება სასანქციო ქმედებად. საზოგადოების ცნობიერების გაზრდაში თავისი წვლილი შეაქვს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლს. ნარჩენების მართვა აჭარაში ამ პროგრამის ფარგლებში სენის ფინანსური მხარდაჭერით ორგანიზაცია საგანმანათლებლო შეხვედრებს აწყობს. მიმდინარე წელს სექტემბრიდან უკვე ჩვენ დავიწყეთ ქედის ხულოს შუახევის ახალგაზრდობის ცენტრის წევრებისთვის ასეთი მსგავსი 4-დღიანი ტრენინგების ჩატარება, რომელიც მოიცავდა ნარჩენების მიმართულებით ცნობიერების ამაღლების ხელშეწყობას და ასევე ჩამოვაყალიბეთ ჯგუფი პროექტის ფარგლებში, რომლებიც ბათუმის 10 სხვადასხვა საჯარო სკოლაში ჩაატარებენ საინფორმაციო შეხვედრებს. მოხალისეობრივად აქტიურად ვარ ჩართული ამ საკითხში, რადგან მინდა რომ მოგვარდეს საქართველოში ეს პრობლემა და გადაიჭრას, რადგან ყველამ ვიცით, რომ უნდა ვაკმაყოფილებდეთ უკვე დღესდღეობით ევროსტანდარტებს. მრავალწლიანი საუბრების მიუხედავად დღემდე გადაუჭრელია სამედიცინო და სხვა სახიფათო ნარჩენების მართვის საკითხი. ბათუმის მერიის მუნიციპალური პოლიტიკის სამსახურში ჯერ კიდევ დაუძლებელ უკანონო ნაგავსაყრელების არსებობაზე საუბრობენ. ისათვის ნარჩენების მართვის მიმართულებით ქალაქში მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს უკანონო ნაგავსაყრელების არსებობა, რადგან მათ ასე ვთქვათ ძალიან დიდი უარყოფითი ზეგავლენა აქვთ გარემოზე. ამ მიმართულებით შეპესის სანდასუფთავება სენთან ერთად აქტიურად მუშაობს და 2018 წლიდან დღემდე დაახლოებით 40 მცირე და საშუალო ზომის უკანონო ნაგავსაყრელი დაიხურა. დღემდე არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული ხედვა სახიფათო სამედიცინო ნარჩენებისა და სხვადასხვა ტიპის სპეციფიკური ნარჩენების მართვის კუთხით. შემდგომი უტილიზაციის კუთხით ამას ემატება ისიც, რომ ჩვენ არ გვაქვს სინქრონიზირებული, სისტემატიზირებული ბაზა სახიფათო სხვადასხვა ტიპის სახიფათო და სპეციფიკური ნარჩენების წარმოქმნის დებეტისა. სწორედ
სწორედ იმიტომ, რომ ნარჩენების მართვის კუთხით არსებული პრობლემები მრავალფეროვანია და თან კომპლექსური, აუცილებელია რეგიონს გააჩნდეს ნარჩენების მართვის ჩამოყალიბებული პოლიტიკა. ნაკლზე ხელისუფლებას ისევ სენის რეგიონული კოორდინატორი მიუთითებს. რეგიონს არ გააჩნია ჩამოყალიბებული პოლიტიკა რეგიონში ნარჩენების მდგრადი მართვის კუთხით. არ აქვს კონკრეტული ეგრეთ წოდებული roadmap-ი თუ როგორ უნდა იმართოს ნარჩენები რეგიონში. გარდა ამისა, დღემდე გამოწვევად რჩება ის მომენტი, რომ ჩვენ რეგიონში გვაქვს ეგრეთ წოდებული ადლის ნაგავსაყრელი, რომელსაც კოდექსი დადგენილი ყველა ვადა ექსპლუატაციის აქვს გასული. პრობლემების გადაჭრის გზას აჭარის ხელისუფლება და რეგიონის მუნიციპალიტეტები ცეცხლაურში მშენებარე ახალი ნაგავსაყრელის დასრულებაში ხედავენ. 7 მილიონ ევროთ ღირებული პროექტიდან სამუშაოების 40% უკვე შესრულებულია. ობიექტი ექსპლუატაციაში ზუსტად 1 წელში უნდა შევიდეს. აქ აჭარის ყველა სოფლიდან გამოტანილი ნარჩენი მოიყრის თავს. თუმცა ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას საკითხი, ვინ და რა ტრანსპორტით გამოიტანს ნარჩენს მაღალმთიანი ზონებიდან. მიმდინარე პროექტი არც სახიფათო ნარჩენის მართვას ითვალისწინებს. ჯერჯერობით ჩვენ სახიფათო ნარჩენის აქ განთავსება არ გვაქვს პროექტში, მაგრამ სამომავლოდ ვიფიქრებთ ამაზე. ეს გადახარისხებული ნარჩენი მოხდება ჩვენთან, სადაც ადგილზეც ასევე მოხდება აი ამ ნარჩენის გადამუშავება, საიდანაც ამოღებული იქნება ქაღალდი, შუშა, პოლიეთილენი, ალუმინი. მაღალმთიან რაიონებიდანაც მოგვეწოდება ნარჩენები, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, მათი შეგროვება მოხდება ხელვაჩაურის რაიონში. სპეციალისტები საუბრობენ იმაზეც, რომ ცეცხლაურში მხოლოდ ევროსტანდარტის ნაგავსაყრელის მშენებლობა პრობლემას ვერ გადაჭრის და აუცილებელია შემდგომი მართვა სერტიფიცირებულმა პირებმა აწარმოონ. მადლობა სიუჟეტისთვის. ელზასთან საუბრით დავიწყებ გადაცემას. ელზა, მოგვიყევი პროექტზე, რას ითვალისწინებს პროექტი და რა ეტაპზე ხართ ახლა? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. ნარჩენების ეფექტიანი მართვა აჭარაში ასე ქვია პროექტს, რომელიც მიმდინარე წელს დავიწყეთ ჩვენმა ორგანიზაციამ სენის ფინანსური მხარდაჭერით. პროექტი მიმდინარეობს პროგრამის ფარგლებში, რომელსაც ქვია ნარჩენების მართვის ტექნოლოგია რეგიონებში მეორე ფაზის ფარგლებში და აი ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა საინტერესო აქტივობები. აი ბოლოს მაგალითად გასულ კვირას ჩვენი ორგანიზაციის მოხალისეები და რომლებიც უშუალოდ აი ამ პროექტში არიან ჩართულნი, ის ახალგაზრდები მივიყვანთ კომპანია ზუგოში და მოხალისეებს ჰქონდათ შესაძლებლობა ადგილზევე გაცნობოდნენ კომპანია ზუგოს მუშაობის ტექნოლოგიებს და დაკვირვებოდნენ მის სამუშაო პროცესებს. პროექტის დასაწყისში ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ შეგვექმნა მოხალისეთა ჯგუფი, 10 კაციანი ჯგუფი, რომლებიც გაივლიდნენ ტრენინგებს, მათ ჩაუტარდათ 2 დღიანი ტრენინგები, რომელსაც სპეციალისტი ნოვას გარემოს მართველი უტარებდა და ატრენინგებდა აი ამ ახალგაზრდებს. შემდეგ ეტაპზე ახალგაზრდებმა ჩაატარეს უკვე ბათუმის 8 სხვადასხვა საჯარო სკოლაში საინფორმაციო შეხვედრები და დარჩა 2 საინფორმაციო შეხვედრა მსგავსი ტიპის. ჩვენ ასევე ქედის, ხულოს და შუახევის მუნიციპალიტეტებში 4 დღიანი საინფორმაციო სემინარები ჩავატარეთ ახალგაზრდობის ცენტრის წევრებისთვის. ასევე დაგეგმილი არის აი ამ ახალგაზრდობის ცენტრის წევრების ჩართულობით 3 საჯარო საინფორმაციო აქცია 3 მუნიციპალიტეტში და აქვე street art-ი, რომლის თემატიკაც რა თქმა უნდა არის ნარჩენების ეფექტიანი ჩვენი მხატვრები, რომლებიც შეარჩევენ ესკიზებს, განათავსებენ აი ამ 3 ესკიზს ამ 3 მუნიციპალიტეტის საჯარო სივრცეში. ასევე ვამზადებთ ვიდეო რგოლსაც აი ჩვენი აქტივობის მიმდინარე პროცესების ამსახველს და ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ცნობიერების ამაღლებას შევუწყოთ ხელი ახალგაზრდებში. მადლობა. ცნობიერების ამაღლების კუთხით რა არის გასაკეთებელი, მოგვიანებით კიდევ გკითხავთ აუცილებლად. ბატონ დავით, სიახლეები იგეგმება თქვენთან, როგორც სიუჟეტიდან ჩანდა. რა ეტაპზე ხართ ახლა და რა პრობლემებს აწყდებით იმასთან დაკავშირებით, რომ საბოლოოდ აი ნარჩენების მართვის სიტუაცია დაალაგდეს ბოლომდე? ამ ეტაპზე ჩვენ საწყის ეტაპზე ვიმყოფებით, ტექნიკური მომზადების ფაზებს ხავდივართ. პირველი ყველაზე დიდი პრობლემა რასაც არის, რაც ჩვენს წინ გამოსულმა აღნიშნეს, არის ცნობიერების დაბალი დონე, რაც სერიოზული პრობლემაა და ხელს უშლის
სამ სეპარირებიდან დაწყებული ნარჩენების მართვაზე მსვლელდი ყველა საკითხის მოგვარებას. აქტიურად მუშაობთ ტექნიკური ბაზის გაძლიერებისათვის და შეგროვებული ნარჩენების გადამუშავებისთვის. Აი ცნობიერების ამაღლების კუთხით თქვენი სამსახური კონკრეტულად თუ აკეთებს რამეს, იმიტომ რომ სიუჟეტშიც იყო საუბარი, დაიდგა ეს ნაგვის ურნები, რომლის მიხედვითაც მოქალაქეებს უნდა დაეხარისხებინათ ნაგავი, თუნდაც ბულვარში, შუშა, მინა, ასე შემდეგ, მაგრამ როგორც ჩანს, ეფექტი ამან არ მოიტანა. არა, მე ვიტყვი, რომ საკმაოდ დიდი ეფექტი მოიტანა ბულვარში იმ განთავსებულმა სეპარირებული შეგროვების ყუთების, დეკორატიული ყუთების განთავსებამ, ყოველ შემთხვევაში ბულვარში ერთჯერ მაინც გავლილი ადამიანისთვის გარკვეული შედეგი გამოიღო. და თავისთავად ამ შედეგს ჩვენ უახლოეს მომავალში 2020 წლის დასაწყისიდან ვნახავთ. რადგან როდესაც განთავსდება სეპარირებული შეგროვებისთვის, ქაღალდისთვის, მუყაოსათვის, პლასმასისა და სხვა ნარჩენებისთვის ცალ-ცალკე ყუთები, მე დარწმუნებული ვარ, რომ რეგულარულად ბულვარში მყოფი ადამიანისთვის ეს უკვე კი ბატონო, ერთია ბულვარში მყოფი ადამიანი, რომელიც ეირნობს, რაღაცა ნაყინს მიირთმევს და თქვათ შეფუთვას კონკრეტულ ურნაში ჩააგდებს, მაგრამ ყველაფერი იწყება სახლიდან, საყოფაცხოვრებო ნარჩენებიდან. აქ ალბათ უფრო რთულდება საქმე. როგორ აპირებთ, რომ ეს ყველაფერი მოქალაქეებამდე მიიტანოთ? ამ მიმართულებით ჩვენ ცნობიერების ამაღლების მიზნით დაწყებული გვაქვს ახლა ვამთავრებთ პირველ ფაზას ფლაიერების დარიგება მოსახლეობაში. ესევე არის იმ დაწესებულებებში სტომატოლოგიური კლინიკები, სილამაზის სალონები. დაახლოებით 2 დღის განმავლობაში ჩვენ უკვე 2 დღეში დავამთავრებთ ამ ბუკლეტების და ფლაიერების დარიგებას ცნობიერების ამაღლებისათვის და უკვე 2020 წლის დასაწყისიდან გადავალთ მოსახლეობაზე. არის რამოდენიმე ვარიანტი გავდივართ ამ საკითხებში მე შესაბამის სამსახურებთან, კორპუსებთან მიმართებაში. არის რამოდენიმე ვარიანტი, რომელიც მისაღები იქნება ის სეპარირებულ შეგროვებაზე, მოსაკრებელთან საკმაოდ მცირეა მოსაკრებელი, ჩვენ ქალაქის მერია არა უმეტეს 4 სულზე ანგარიშობს ამ მოსაკრებლის თანხას, ეს არის ლარი და 30. ვცდილობთ რომ როგორმე ეს თანხა შევცილოთ მოსახლეობას, მით უმეტეს სოციალურ დაუცველების ამ თანხას ისედაც მერია ეხდეს და ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ სხვა გზები გამოვნახოთ, რომ მოხდეს ნარჩენების დახარისხება და პასუხი. კი ბატონო არჩილ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მუნიციპალიტეტებში მაინც უფრო მძიმედ დგას ეს პრობლემა, კახა ალბათ დამეთანხმება, იმიტომ რომ ჩვენ პირველად ამ საკითხზე არ მსჯელობთ სტუდიაში და გადაცემაში. ხელვაჩაურში როგორ არის ამ მხრივ საქმე, რა კამპანიას ეწევა მერია იმასთან დაკავშირებით, რომ ცნობიერება ამაღლდეს და ნარჩენების მართვის კუთხით ზოგადად. მოგესალმებით ქალბატონოზე, მივესალმები მაყურებელს. მოგახსენეთ, რომ 2018-2019 წლებში ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ შეძენილი იქნა დაახლოებით 160 ერთეული ნაგვის შემგროვებელი ურნა, რომელიც სხვადასხვა სოფლებში განთავსდა. აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაცია შავი ზღვის ეკოაკადემიასთან თანადაფინანსებით შესყიდული იქნა მცირე კუბატურიანი ნაგვის შემგროვებელი ავტომანქანა, რომელიც მაჭახლის მოსახლეობის დიდ ნაწილს ემსახურება. აგრეთვე ხელშეკრულება გავაფორმეთ მემორანდუმის სენთან, რომელმაც განათავსდა ნარჩენების შეგროვების სეპარირებული რეკლამის სტენდები სხვადასხვა ლოკაციებზე და აგრეთვე სურვილი გვაქვს უახლოეს მომავალში შევქმნათ საკუთარი სადასუფთავების ავტოპარკი, რომელიც მოიმსახურება ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტს. იმდენადაც ამ ეტაპზე ჩვენ არ გაგვაჩინა საკუთარი ავტოპარკი და მომსახურება ბათუმის და ყველა სოფელში ცხადია ვერ აღწევს ალბათ ტექნიკა. თან ჩვენ სხვა პრობლემებიც გვაქვს, ეს არის რელიეფური ძირითადად პრობლემა, რომელიც სოფლებში იმ ნაგვის შემგროვებელი ავტომანქანების გადაადგილება ჭირს, რადგან ვიწრო გზებია და ასე შემდეგ. მაგრამ უახლოეს პერიოდში ვეცდებით და გვაქვს დიდი სურვილი, რომ შევიძინოთ მცირე კუბატურიანი ავტომანქანები, რომელიც თემების მიხედვით მთლიან მუნიციპალიტეტს მომსახურება. ეს დაახლოებით თქვათ აი ბატონი დავითი ამბობს, რომ 2020 წლისთვის უკვე რაღაც თქვათ წინ გადადგმული ნაბიჯები იქნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, დაახლოებით რამდენი წელი დასჭირდება იმას, რომ ყველა სოფლიდან შეძლოთ აი ნარჩენების გამოტანა? ეს აღნიშნული ნაბიჯი გადავდგით, შევიძინეთ უკვე ერთი ავტომობილი და ყოველ წელიწადს გეგმავთ, რომ თითო ავტომობილი დავანადოთ. ცოტა გაგვეწელება დროში, თუმცა ბიუჯეტის ამ ეტაპზე ხდება ჩვეულებრივად მომსახურება ბათუმის სანასუფთავებასთან გაფორმებული გვაქვს
სატენდერო ხელშეკრულება, რომელიც 2019 წელს დაახლოებით 419,000 ლარს შეადგენს. აგრეთვე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში მოსაკრებლის შეგროვება სანდასუფთავებისა ხდება მხოლოდ იურიდიულ პირებზე, რომელსაც აუცილებლად გავაკაცრებთ და უფრო ფართო მასშტაბიან სახეს მივცემთ, რაც შეეხება მოსახლეობას, ეს მოსაკრებელი ჯერჯერობით არ არსებობს. ნუ მომსახურებად სათანადო არ არსებობს ალბათ. მომსახურება, თუმცა უსასყიდლოდ უწევთ ამ მომსახურებას. კი ბატონო. ბატონო კახა, თქვენ მოისმინეთ მოკლედ არა ყველა მუნიციპალიტეტის, მაგრამ არსებული პრობლემები. მთავარი მაინც ალბათ არის აქ ცნობიერების ამაღლება ჩვენი მხრიდან, რომ შემდეგ უკვე მხოლოდ მუნიციპალიტეტების და სანდასუფთავების შესაბამისი სამსახურების მოსაგვარებელი არ იყოს პრობლემა. რა კამპანიას ეწევით ამჟამად ამისთვის და როგორ ფიქრობთ, ტენდენცია როგორია? ჩვენ პრინციპში ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ცნობიერების ამაღლებითი ღონისძიებები. ხვალაც პირადად მე ავდივარ მაგალითად ხოლოს მუნიციპალიტეტში, შემდგომ ქედაში, შემდგომ შვახევში, ამ ეტაპზე მაღალმთიან აჭარაში და საბავშვო ბაღის პედაგოგებს აღზრდელებს მათ გადამზადებას უпроსტად და მათ ინფორმირებას მოვახდეთ ნარჩენების მართვის კუთხით თუ როგორ უნდა მიიტანონ შედარებით უფრო მოზრდილ ბავშვებამდე საბავშვო ბაღებში 4-5 წლის ბავშვებამდე რომ მათ იცოდნენ რა მნიშვნელობა აქვს სეპარირებას, როგორ უნდა მოხდეს ნარჩენის სწორი სეპარირება და რამდენად მნიშვნელოვანია მდგრადი მართვა ამ კუთხით რომ ცნობიერება ბავშვებს აი ამ ცირედი ასაკიდანაც უკვე ჩამოუყალიბდეთ ეს ჩვენი ყოველდღიური საქმიანობაა და ჩვენი პროექტის პარალელში USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ყოველდღიურ რეჟიმში ვაკეთებთ ამას გადავამზადეთ ათეულობით სტუდენტი ჩვენს გადამზადების ცენტრში ბულაჩაურში ესევე პირადად მოვიწვიეთ ექსპერტები რომლებმაც ჩაატარეს არაერთი სალექციო კურსები და ამ კუთხით შეგვიძლია ვთქვათ რომ აქტიურ რეჟიმში სკოლებშიც უნივერსიტეტებშიც საბავშვო ბაღებში შევდივართ და ვაკეთებთ ცნობიერების ამაღლებას. ბატონ კახა, ერთია რომ კამპანიას ეწევით, მაგრამ აი ხელვაჩაურშიც კი არ არის ხელვაჩაური თქვათ მაღალმთიანეთად შეიძლება არ მოიხსენიოთ, მაგრამ ყველა სოფელში ვერ მიდის მანქანა და ვერ ხდება ნარჩენების გამოტანა ეხლა. თქვენ იცით რომ ქედაში, შვახევში, ხულოში კიდევ უფრო არის მეტი პრობლემა. ამ შემთხვევაში ცნობიერებასთან ერთად ტექნიკური პრობლემაც არის ბევრი, ბიუჯეტის სიმწირეც არის პრობლემა. ამ შემთხვევაში თქვა ცენტრს რა პოზიცია აქვს და როგორ ფიქრობთ საბოლოო ეტაპზე როდის მივალთ რეგიონი? ძალიან კარგი შეკითხვა. მინდა გითხრათ რომ აქ არ არის მხოლოდ სენის პოზიციაზე საუბარი, ეს მე თუ მკითხავთ ეს. და თქვენი როგორც ექსპერტი, ჩემი როგორც ექსპერტის პოზიცია და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ამ პოზიციაში დამეთანხმება. რეგიონს არ გააჩნია ჩამოყალიბებული, მე არაერთხელ აღნიშნავს ეს არაერთხელ ტელევიზიის ეთერითაც მათ შორის, რომ რეგიონს არ გააჩნია თავისი კონკრეტული ხედვა, ჩამოყალიბებული კონცეპტუალური ხედვა იმასთან დაკავშირებით თუ ნარჩენების მართვის სისტემა როგორ უნდა დაიგეგმოს რეგიონში და რა ვექტორით მოხდება მისი განვითარება. მე მიმაჩნია რომ სასურველი იქნება ჩემი პრივატული შეხედულებაა, როგორც ამ დარგში მეტნაკლებად ჩახედული ადამიანისა სასურველი იქნება თუ კი რეგიონში შეექნება ერთი ორგანო, პირობითად ეს შეიძლება იყოს ჰოლდინგი ან რაღაც შეპესიან კომპანია, რომელიც თლიანი რეგიონის მასშტაბით განსაზღვრავს ნარჩენების მართვის პოლიტიკას, ჩამოაყალიბებს თავის კონცეპტუალურ ხედვას, დოქტრინებად, თეზისებად, მოახდენს ამის შემდგომ იმპლემენტაციას, ეს იქნება მთელი კომპლექსური გზა რასაც ნარჩენების მართვა გულისხმობს. ნარჩენების მართვა გადის მთელ კომპლექსურ ციკლს, რაც გულისხმობს პროცესს ნარჩენების წარმოქმნიდან მის საბოლოო განთავსება, გადამუშავებამდე და შემდგომ უტილიზაციამდე. ეს არის საკმაოდ რთული პროცესი, რომელსაც გავლა ჭირდება და ამავდროულად ჭირდება. ბატონო კახა, ამ საკითხზე გისაუბრიათ რეგიონში იმ ადამიანებთან, ვისაც ამის ძალა აქვს, თუ თქვათ აი ეთერით ესაუბრებით და თქვათ თქვენი ღონისძიებებით. კონკრეტული შეხვედრები, კონკრეტული ნაბიჯები თუ ყოფილა ამ კუთხით? გიპასუხებთ მარტო თუნდაც ის რომ მარტო ამ თვის განმავლობაში მიმდინარე თვის მანძილზე უახლოესი 20-25 დღის განმავლობაში უკვე მესამედ პირდაპირ ეთერში ვაცხადებ ამ ყველაფერს ეს უკვე უნდა იყოს მესიჯი რომ სასურველი იქნება რომ დარგი როცა სპეციფიკურია მას შესაბამისად კონსულტაციები მაინც მოთხოვთ ადამიანებს რომელსაც მეტნაკლებად შემხებლობა მაინც გააჩნია ამ კუთხით და მოდი თქვა სიმართლე რომ სანამ არ გვექნება განცდა იმისა რომ კონკრეტული საქმის სპეციალისტებს შირშემო გასაგებია რომ პოლიტიკა უნდა განსაზღვროს ხელმძღვანელმა პირმა გასაგებია რომ ადმინისტრაციულ საქმეებსაც წავიდეს
მდგომარეობის ხელმძღვანელი პირი, მაგრამ ოდესაც საქმე მიდის კონკრეტულ სპეციფიკაციებზე, სასურველი იქნება იქ ექსპერტებს, მათ შორის აკადემიურ პერსონალს და ასე შემდგომ ჩახედულ ადამიანებს, ვისაც ყოველდღიური შემთხვევლობა გააჩნია და გარკვეულწილად მოსაზრებები იმათ დავეკითხოთ. Რა თქმა უნდა, ქონია ამაზე ჩვენი მოსაზრებები, მეცაც გეტყვით ჩვენი ორგანიზაციის მაგალითად ჩვენ და დაწერილი გვაქვს ეგრეთ წოდება road map-ი, ეს ერთგვარი საგზაო რუკა იმისა თუ როგორი უნდა იყოს ნარჩენების მართვის კონცეპტუალური ხედვა რეგიონში, თუმცა ამას იმპლემენტაცია შემდგომი არ მოყოლია. ვფიქრობ, რომ სასურველი იქნება თუ მოხდება ამ road map-ის გადახალისება და ერთობლივად სხვადასხვა სამსახურები, რომლებიც ამ სფეროში ოპერირებენ, ეს არის სანდასუფლება, მყარნარჩენების მართვის კომპანია, ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო, ასევე სახელმწიფო აპარატი, ადმინისტრაცია, ჩვენ უნდა გვავიზიტება, რომ კოდექსის მიხედვით მხოლოდ და მხოლოდ ფილის და აჭარას გააჩნია დისკრეციული, განსაკუთრებული ექსკლუზიური უფლება იმისა, რომ მოაწყვეს მუნიციპალური ნაგავსაყრელები. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ საქართველოში დანარჩენ მუნიციპალიტურ ნაგავსაყრელებს ყველგან მუნიციპალური, ესე ვთქვათ, ნარჩენების მართვის კომპანია ხელმძღვანელობს. ანუ ჩვენი დისკრეციული და ექსკლუზიური უფლება სწორად უნდა ვმართოთ და გამოვიყენოთ, იმიტომ რომ უკვე 21 საუკუნეში იმას, რასაც ჩვენ ნარჩენს ვეძახით, სინამდვილეში არის რესურსი, რომლის სწორი მართვის შემთხვევაში ჩვენი ბენეფიტებს მივიღებთ, რაც ჩვენს ფინანსურ კეთილდღეობაზე და ზოგადად დარგის ფინანსურ კეთილდღეობაზე აისახება. კი ბატონო, ჯერ ვიდრე ვთქვათ რესურს გამოვიყენებთ და ნარჩენების გადამუშავებაზე გადავალთ, ბატონ დავით, სამშენებლო, სამედიცინო და სხვა საშიში ვთქვათ ნარჩენები. თქვენ თქვით, რომ ჯერ ვთქვათ შევალთ სამედიცინო დაწესებულებებში, ობიექტებზე და ასე შემდეგ. ახლა საკმაოდ ქაოტურად ხდება ეს ყველაფერი. დიდ მშენებლობებზეც კი, აი ქვემოთ ნაგვის ურნასთან შეხვდებით, არ ვიცი, დივანი ყოფილა ნაგვის ურნაში ჩაგდებული, ნუ იქ ტომარით სამშენებლო ნარჩენები და ასე შემდეგ. კი ბატონო, სანამ ამ კითხვაზე მე პასუხს გაგცემ, მანამდე შემინდა წინა შეკითხვას, ის რაც ხელვაჩაურს და ბატონი გახამბობდა, დავუმატო, რომ ტენდერის მიხედვით რაც ხელვაჩაურს აქვს გამოცხადებული, აბსოლუტურად ყველა სოფელში შედის ყოველდღიურად ტენდერის პირობის მიხედვით მცირე გაბარიტიანი ისუზუს მარკის მანქანები. აქ პრობლემები გვაქვს ჩვენ, რაც შეეხება ქედას, ქედაში ყოველდღიურად შედის ყველა სოფელში. რაც პრობლემა არის არასაკმარისი რაოდენობის ნაგვის ყუთები. ხელვაჩაურის ტერიტორიაზე განთავსებული 160 წელი შეიძლება ხელვაჩაურმა, მაგრამ 160 ჩვენი დევს ქალაქის მერი ისა მუნიციპალიტეტის. რაც სავსებით არ არის საკმარისი იმ დიდი სოფლები აქვს ხელვაჩაურს მოცულობითი, სავსებით არ არის საკმარისი ამ მოცულობის ნაგვის ასათვისებლად ყოველდღურად რო გავაკეთოთ. რაც ეხლა მეორე კითხვა, რაც თქვენ ეხლა ბრძანეთ, ამ კითხვასთან მიმართებაში კიდევ ვამბობ, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა. აქ უფრო დაუდევრობასთან უფრო გვაქვს საქმე ვიდრე. აი ჯარიმების კითხვით რომ გემუშავოთ. ამ მიმართულებით დღე არ გავა, რომ მინიმუმ 2 ჯარიმა არ დაიწეროს. ეს იქნება ქუჩის დანაგვიანება, დაბინძურება, სამშენებლო ნარჩენებით, ბეტონით, ან მიწის მასით, ან გაფრთხილება არ მიეცეს, მაგრამ მხოლოდ მარტო წელს 73 ობიექტიდან უკანონო ქაოსური ნაგავსაყრელიდან ჩვენი ძალებით ყოველგვარი არანსწავლების გარეშე რამოდენიმე ობიექტი სენმა დააფინანსა და გააკეთა 38 ქაოსური ნაგავსაყრელის გაწმენდა მოხდა და ჩვენ და საუბედუროდ გაწმენდიდან მესამე დღეს ისევ წარმოიქმნეს ნაგავსაყრელები. რაც ნათლად მივხვდით ფაქტზე, რომ მავალისთვის ის ფაქტი, რომ სამშობლო სიყვარული საკუთარ ოჯახს გარეთაც ვცილდება, მათთვის უცნობია. დაუდევრობა ოღონდ რაც შეიძლება მეტი შემოსავალი ნახოს, არ დახარჯოს 2 კაპიკი თავისი ქვეყნის გაძლიერებისთვის, მე ვფიქრობ ესეთი მიდგომაა. გასაგებია, ელზას მინდა ვკითხოთ ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით, აი ბატონი დავითიც ამას ამბობდა, რომ ადამიანი რემონტს აკეთებს, გამოაქვს სახლიდან ეს სამშენებლო ნარჩენი, მოაქვს და ყრის იმ ურნაში, სადაც თქვათ საყოფაცხოვრებო ნარჩენები უნდა იყოს მხოლოდ და ასე შემდეგ. თქვენ აი ამ კამპანიის წარმოების ფარგლებში ტენდენცია როგორი გამოიკვეთა და როგორ ფიქრობთ, რამდენ გვაქვს ამ კუთხით წინსვლა და რა არის გასაკეთებელი კიდევ? აი აქ რამდენჯერმე გაჟღერდა ის ფაქტი, რომ ცნობიერების დაბალი დონეა საზოგადოებაში. იმ 12 დღიანმა შეხვედრებმა, რაც მოგვცა ჩვენ აჭარის მაღალმთიან მუნიციპალიტეტების ახალგაზრდებისთვის, ახალგაზრდებთან შეხვედრების პროცესში ნათლად გვაჩვენა ის, რომ ცნობიერების დაბალი დონე უფრო მწვავედ დგას მაღალმთიან მუნიციპალიტეტებში, ვიდრე ვთქვათ ქალაქში, თუმცა ეს პრობლემაც გლობალურია. მაგრამ მაღალმთიანეთში მომსახურება
განლაგებების დონეც არ დგას მაღლა. მხოლოდ მოსახლეობას ნუ დავაბრალებთ ყველაფერს. ამასაც უსვამენ ახალგაზრდები ხაზს, რომ ვთქვათ, ძალიან ბევრ სოფელში არ არის საკმარისი რაოდენობის ნაგვისურნა, რამდენიმეში არის ძალიან მცირე რაოდენობის და არ ხდება ტრანსპორტირების მომსახურება შესაბამისად და ასე შემდგომ და ადამიანები იძულებულნი არიან რომ შექმნან ხელოვნური ნაგავსაყრელები, აი ამაზე ხმამაღლად საუბრობდნენ ეს ახალგაზრდები და მათი სურვილი იყო ის რომ ეს პრობლემა როგორღაც აღმოიფხვრას და მათი ჩართულობაც იყოს აი ამ საქმეში. აი ჩვენ როდესაც საპროექტო განაცხადს წერდით, თავიდან სწორედ ჩვენი სამიზნე ჯგუფი მაშინ ვთქვით რომ იქნებოდნენ ახალგაზრდები, იმიტომ რომ ეს არის ის ძლიერი ძალა, რომლებიც სამომავლოდ ძალიან ბევრ რამეს შეცვლიან. და შეცვლიან უკეთესობისკენ. ახალგაზრდების ცენტრის წევრებიც სწორედ ის ახალგაზრდებით არიან დაკომპლექტებული, იმ ახალგაზრდებით არიან დაკომპლექტებულები, რომლებშიც არის სამოქალაქო აქტივიზმი გაღვივებული. თუმცა მთავარია რომ გადაედოს სხვა ახალგაზრდებს. ბატონ გახა, კი, მადლობა ელზა. ცეცხლაურის ნაგავსაყრელის ამოქმედება რა შეცვლის? მე სანამ მაგაზე კი პასუხობდით, უბრალოდ დავამატებდი, რომ ეხა მოდით ვთქვათ, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუციებთან გვაქვს საქმე, ეხა ნამეტნავად ადამიანების კეთილგანწყობაზე, კეთილსინდისიერებაზე, პატრიოტულ პათოზე ნუ ვიქნებით დამოკიდებული, ჩვენ ვფიქრობ, რომ უნდა შეიქმნა სისტემა. აი წარმოიდგინეთ, მარტო მაგალითს მოვიყვან, ეხა ღვედის გაკეთება წლების უკან წარმოუდგენელი იყო, რომ არ ყოფილიყო სასანქციო ქმედებები, პრინციპში ჩვენ ეხა ჩვენს კეთილ მოსაზრებებზე და პატრიოტიზმზე დამოკიდებულებით მე დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩვენთაგანი ღვედს არ გაიკეთებთ. რაც შეეხება თქვენს ამიტომ უნდა შეიქმნას ინსტიტუციები. რაც შეეხება თქვენს და ასევე ის სასანქციო ქმედებები, რასაც ბატონი დავითი ბრძანებდა. მე რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რა თქმა უნდა, ცეცხლაურის ნაგავსაყრელი მიდის აქტურად სამუშაოები, საპროექტო დავალებით სულ რაღაც მე მგონი წელიწადი და 3 თვეა დარჩენილა, ცოტა მეტი შეიძლება, დამთავრდება როგორც გვარწმუნებენ ამ ნაგავსაყრელის მშენებლობა. მე გამოწვევას ვხედავ არა იმაში, რამდენად სწორად და ტექნიკური პარამეტრებით დასრულდება და შედგება ნარჩენების, ესე ვთქვათ, ცეცხლაურის დეპონატორის მშენებლობა. არა, ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება შემდგომი ფაქტი. შემდგომი მართვა და ოპერირება უფრო დიდი გამოწვევაა თვითონ ამ ნაგავსაყრელის ვინმე და გეგმა არ არსებობს თქვენ ასაკიდან. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე დღის მოცემულობით, ესე ვთქვათ, გასაჯაროებული გეგმა შეიძლება სადღაც რაღაც გეგმა დევს, მაგრამ საჯარო განხილვის საგანი უნდა იყოს ეს გეგმა, ცოდი ამაზე შევთანხმდეთ. ესეთ გასაჯაროებული გეგმა, კონცეფცია იმისა თუ აი როდესაც შეიქმნება ეს ნაგავსაყრელი, გავიგეთ ვინ გააკეთებს ამის ოპერირებას, გავიგეთ და ვინ წაიღებს ხელვაჩაურიდან პირობითად ცეცხლაურამდე რეგულაციებითად დადგენილი. ვინ იტანს ცეცხლაურამდე ნაგავს? ანუ ბატონი დავითის სამსახური ცალკე ხელვაჩაურის მიერ შეძენილი ტრანსპორტი ცალკე ქედას მისი ტრანსპორტი ყავს ხულოში საერთოდ ცოტა სხვაგვარი და არაორდინალურად ხდება ეს ყველაფერი, რამდენადაც გასაოცარია უნდა. ანუ როგორ ქაოტურად? მე ამიტომ დავაყენე მოსაზრება და ხომ არ აჯობებდა, რომ შექმნილიყო ამიტომ ერთი ინსტიტუტი, ერთი ინსტიტუცია, რომელიც რეგიონის მასშტაბით არა მხოლოდ მის ოპერირებას განახორციელებდა ნარჩენების მდგრადი მართვის, არამედ ჩამოაყალიბდება კონცეპტუალურ ხედვას, რა და როგორ ყოფილიყო განვითარებული. წარმოიდგინეთ, კანონი ითვალისწინებს და კოდექსი ეგრეთ წოდებული გადამტვირთის სადგურების კონცეფციასაც, ამ მომენტსაც არის გათვალისწინებული ეს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მინიმუმ რენტაბელობის კუთხით და სწორი მართვის კუთხით. ანუ სადებს ეს კონცეფცია? ზოგადად ეს კონცეფცია ჩემთვის არ არის ცნობილი. შესაძლოა ვიღაცის კაბინეტში ინდოს, არ გამოურიცხავთ, მაგრამ რამდენად სწორია დამალული კონცეფციების ყოფნა, ეს უკვე სხვა საკითხი. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორი მიდგომა, სწორი პოსტულატები ჩამოყალიბება და ექსპერტებზე დაკითხვა ექნება წინაპირობა იმ ერთი ინსტიტუციის შექმნისა, რაც გარანტი იქნება იმ კონცეპტუალური მართვის, რასაც ჩვენ გვინდა მივიღოთ ნარჩენების მართვის კუთხით და ამას უკვე მოყვება შემდგომ თავისი ბენეფიტები მიამაშორ ბოლომდე დარწმუნებული. ჩვენი ორგანიზაცია და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები ამ კუთხით USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით არაერთი პროექტი განახორციელეთ, შემდეგში ვაპირებ პირდაპირ გეტყვით, რომ სეპარირებული შეგროვება ნარჩენების დღემდე არის ძალიან დიდი გამოწვევა რეგიონისთვის. გავითვალისწინოთ, რომ ბათუმი იყო თბილისის შემდეგ მეორე ქალაქი, სადაც სეპარაციის სტენდები დაიწყო და მოეწყო და დაინსტალირდა ჩვენი ხელშეწყობით. ვფიქრობ, რომ თუ კი დებეტი იქნება მეტი და ამ ყველაფერს მიებნება და დიდი გამოწვევა რეციკლირების გადამუშავებული ბიზნესის მინიმუმმა, ვფიქრობ, რომ დებეტის გაზის შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტ, ესე ვთქვათ, დონაციას განვახორციელებთ ამ სეპარირებული სტენდების, სეპარაციის სტენდების ინსტალაციის კუთხით. მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში. მადლობა ბატონო არჩილ, ჩვენ როდესაც სიუჟეტს ვამზადებდით, მაშინ ვერ მივიღეთ პასუხი აი ამ ყველაფერზე, რაზეც ახლა კახამი საუბრა. თუ გქონიათ შეხვედრა, საუბარი იმასთან დაკავშირებით,
პირობითად ხელვაჩაურიდან ვინ წაიღებს ამ ნაგავს ცეცხლაურამდე ან ასე შემდეგ რაღაც გეგმა დასაწყისისთვის თუ არსებობს ჯერჯერობით. არა, იქიდან გამომდინარე, ჯერ აღნიშნული საკითხი აქტუალურად არ დავდგარა, შესაბამისად ჯერ აღნიშნულ თემაზე. ერთი წელიწადი დარჩა, ბევრიც არა. ხო, ერთი წლის განმავლობაში შევძლებთ და მივიღებთ ამ გადაწყვეტილებებსაც და ჩამოყალიბდებით აბალთ, როგორ უნდა გავიტანოთ ცეცხლაურამდე ჩვენი ნარჩენები. სეპარირებული ურნების შეძენასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ მუნიციპალიტეტში? როდესაც უკვე გახდება საჭირო, რომ მოსახლეობამაც ნაგავი დაახარისხოს და ისე მიიტანოს. რა თქმა უნდა, როგორც უკვე გითხარით, აღნიშნული საკითხი დაძრა უკვე სენმა, მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული. ეს ახლა არის დაკვირვების პროცესში და როგორ გაამართლებს თუ არა, იქიდან გამომდინარე უკვე სენთან და ჩვენი პირადი რესურსებითაც თანან დაფინანსებით დავამატებთ აღნიშნულ სარეკლამო სტენდს. საინტერესო ფაქტორია ქალბატონაზე ის მომენტი, რომ გავიგეთ, რომ დავნერგეთ სეპარირებული შეგროვება ნარჩენს. ეს ვარდებულება ყველა მუნიციპალიტეტის კოდექსიდან გამომდინარე, მაგრამ ანუ შემდგომი ჩვენ ცალ-ცალკე ვაგროვებთ ამ ყველაფერს, ცალ-ცალკე მიგვაქვს რეციკლირების პუნქტებში, ცალ-ცალკე მიგვაქვს ეგ შემოგროვებელ პუნქტებში. აი ამაზეც არის საჭირო ჩამოყალიბება, მე დარწმუნებული ვარ, რომ წელი არ არის დიდი დრო. თუმცა ხელვაჩაური ქედა ცალ-ცალკე ეს გაუჭირდება. რა თქმა უნდა შეიძლება. ადლის ნაგავსაყრელი არის დასახური. აი ეს საკვებით რომ დასახურია მე რაც შეეხება სეპარირებულ შეგროვებას, ახლა ამ ეტაპზე ის რაც დაფები განათავსა სენმა ქობულეთში, ხელვაჩაურში და ბათუმში, ეს არის 18 ერთეული, გამოტანას დავიწყეთ ჩვენ სანდასუფთავებამ. რეგისტრირებული სატრანსპორტო საშუალება. კი ბატონო, სამი სატრანსპორტო საშუალება მაგისტრის გამოყოფილი, ჯერ მაგისტრის მადლობა უნდა გადაუხადო იქ დამატებითი მოწყობისთვის სენს. მაგრამ ახლა ჩვენ 26 მიწისქვეშა ურნაზე ტენდერი გამოვაცხადეთ, გამარჯვებული გამოვლენილია, მომავალ წლიდან უკვე ამ პროგრამას ვამოქმედებთ 72 მიწისქვეშა ურნიდან ეს 3 ტონიანი, რომლების საცობების შემცირებისა და სეპარირების რაოდენობის გაზრდის მიზნით მიწისქვეშების პროგრამის ამოქმედებას ვიწყებთ, მაგრამ ყველაზე მეტი სეპარირებული ნარჩენი მაინც ქალაქში იქნება. ის რაც ხელვაჩაურში წამოიქმნება სამრეწველო რაიონიდან დაწყებული, აი ახალშენი იქნება თუ თხილნარის სოფლები, თავისთავად იქნება, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ტურისტული ობიექტებია. საინტერესო საწაიღებს, როგორ გაუკეთებს ოპერირებას ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი ამ წარმოქმნილ სეპარირებულ ნარჩენს. თქვენი სტანდარტით, უბრალოდ თქვენს გარდა ამ ეტაპზე აჭარაში შპს სანდასუფლების გარდა არც ერთ მუნიციპალიტეტს არ გააჩნია რეგისტრირებული შესაბამისი ნებადართული სატრანსპორტო საშუალება, რომელსაც აქვს უფლება სეპარირებულ ნარჩენის შეგროვებას. აქვს მარტო შპს სანდასუფლებას. აქედან გამომდინარე, ამ ეტაპზე დღეს მოცემული ბიუჯეტის შპს სანდასუფლების გარეშე მაინც ვერ გაიტანს ვერანაირ სეპარირებულ ნარჩენს, ვერანაირად. კალენდარ ხო ექნება ყოველ შემთხვევაში. გასაგები ადლის ნაგავსაყრელთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, ეს უნდა მოხდეს თქვა პარალელურად, როდესაც უკვე ცეცხლაურში გაიხსნება მანამდე, ანუ ეს პრობლემა ძალიან მკვეთრად დგას და კი ბატონი დავითი თუ არ ვიცი, ბატონი დავითი ცხადია როგორ გეგმავენ. როგორც კი დაიწყებს ცეცხლაური მოქმედებას, დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს გონიოს ნაგავსაყრელის ლიკვიდაცია რა, იქ სამუშაოები, მიწის დამარხვა იქნება თუ სხვა სამუშაოები იქნება, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი მტკივნეული ადგილი ბათუმისთვის და რეგიონისთვის. ზოგადად ნაგავსაყრელის შემდგომ ოპერირებას დახურვას ტექნიკური რეგულაციები და ტექნიკური რეგლამენტი არეგულირებს, მინდა გითხრათ, იქაც არის შესაბამისი დოკუმენტაცია, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, რაც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული ადლის ნაგავსაყრელის დახურვას. პირდაპირ გეტყვით, რომ დღევანდელი მდგომარეობით კოდექსიდან გამომდინარე არსებობს ჩანართი, რაც გულისხმობს 29 მუხლია თუნასები გამხალხოს არსებული ნაგავსაყრელის დეფინიციას. არსებული ნაგავსაყრელის დეფინიცია. თუმცა არსებული ნაგავსაყრელი წესით უკვე დახურული უნდა იყოს. წესი და რიგით მას ყველა ვადა გავიდა, თუმცა რაღაც მიზეზების გამო ეს ყველაფერი თავიდან იყო გათვლილი. იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც შეფერხებების გამო დროში გაიწელა სანიტარული ნაგავსაყრელის შენებლობა ცეცხლაურში, ამან გამოიწვია ის, რომ სინქრონულად ეს ყველაფერი ვერ მოხდა. თუმცა ჩვენ უნდა მივიღეთ ამას გაგებით, იქიდან გამომდინარე, მესმის რომ გარემოსდაცვითი კუთხით ეს არის არასასრული ქმედება, მაგრამ სხვა გამოსავალი მინიმუმ წელიწად ნახევარი ჩვენ არ გაგვაჩნია. აქედან გამომდინარე, ამ განსაკუთრებით მდგომარეობა ვერ შეიცვლება, პრინციპში თუ მოხდება უკვე ეს მუნიციპალური ნარჩენის შეგროვება და დეპონირება არსებულ ნაგავსაყრელს. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ამის შემდგომ როგორც გვარწმუნებენ, არის შესაბამისი ასეთებები გამოყოფილი, ალბათ ჩაერთვება საერთაშორისო ორგანიზაციები და მოხდება. მაგრამ ბატონ კახა, თუ კი ყველა ნარჩენი თავს იყრის ცეცხლაურში და მუნიციპალიტეტებს ჩვეულებრივი ნაგვის ურნებიც კი არ აქვს, ჯერ არა თუ თქვა სეპარირებისთვის განკუთვნილი
რეალურად შეიძლება ვისაუბროთ ამ ეტაპზე იმაზე, რომ სეპარირება მოხდება? ხულაში ხომ მხოლოდ საყოფაცხოვრებო ნარჩენი არ არის, ამბულატორიებიც არის, მშენებლობაც მიმდინარეობს პირობითად. მოდი ვთქვათ ესე, პირწმინდა კანონმდებლობიდან გამომდინარე, თუ ჩვენ ამას მივხვდებით ამ კუთხით, გეტყვით, რომ მაინც ბათუმის მუნიციპალიტეტს შეუძლია თქვას, რომ მე ყველა ნორმა შეუძლია კანონით. და რატო? კანონი ითვალისწინებს, რომ ყველა მუნიციპალიტეტი ვალდებული იყო 2019 წლის დასაწყისიდან განეხორციელებია ნარჩენების სეპარირებული სისტემების ეტაპობრივი დანერგვა. ანუ ხელვაჩაუს შეუძლია თქვას, რომ ეს დავიწყე. ქობულით შეუძლია თქვას, ბათუმს მithumetre შეუძლია, რომ ყველაზე მეტი ისე თქვა სეპარირებული კანონის კუთხით ეს მუნიციპალიტეტები აბსოლუტურად ჩდება ყველა ნორმაში. თუმცა სასურველი იქნება ეტაპობრივად ამ სეპარირებული ნარჩენების შეგროვების სისტემის შემდგომ განვითარებაში შეეწყოს ხელი და ამას უკვე რა თქმა უნდა ფინანსური ასიგნებები იქნება საჭირო, ცნობიერების ამაღლებაც რასაკვირველია და სხვა ღონისძიებები. მადლობა, პრინციპში თემა მე ვფიქრობ კიდევ მოითხოვს გაგრძელებას, მაგრამ ჩვენი საეთერო დრო სრულდება. ბატონო არჩილ, თქვენ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. დღევანდელ ინციდენტთან დაკავშირებით რა მოხდა დღეს ხელვაჩაურის საკრებულოს შენობაში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გადააჭარბეთ თქვენის ვალდებულებას და არ ვიცი რატომ მოხდა კონფლიქტი? აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ მას შემდეგ რაც საკრებულოს ხტობა დავთავდა და ჟურნალისტები დაკავებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრების ჩაწერით, მერი დაუბრუნდა თავის სამუშაო ადგილს. ჩემი გაღიზიანება გამოიწვია ერთ-ერთი ჟურნალისტის რეპლიკამ, შემდეგი ფრაზით მერი გაიძურწა, რაც ჩემთვის მიუღებელი იყო, შესაბამისად არაკორექტულ საუბარზე მივეცი შენიშვნა, თუმცა ბოდიში მოიხადა. და ერთი მინდა ვთქვა რა. თქვენს თმენის ვალდებულების რაღაც დაარღვეთ ნამდვილად. ასაკვირველია ჩვენ ყველა თანამდებობის პირები ვაცნობიერებთ თმენის ვალდებულებას, თუმცა ერთს არ ნიშნავს იმას, რომ ჟურნალისტმა შეიძლება მოგმართოს არაკორექტული რეპლიკებით. ამის უფლება დამერწმუნებთან ნამდვილად არ აქვს. თქვენის ვალდებულება მე როგორც თუ არ ვწდებით, თან კანონით არ არის გაწერილი, ანუ ეს არის შინაგანი მოწოდება, თორე ეხლა ვალდებულება იმისა, რომ ადამიანმა მოითმინო, იმიტომ რომ საჯარო მოხელე ხარჯი. მე ყოველ შემთხვევაში საჯარო მოხელებს არ ურჩევდი, რომ ჟურნალისტებთან დაპირისპირებაში შევიდენ, რაც დაპირისპირებაში თანატოლაზე არ შევდივართ, უბრალოდ არაკორექტული და მიუღებელი შეურაცხყოფელი რეპლიკებისგან, გონი ეს ელემენტარული კულტურა, რომლიდანაც ყველამ უნდა შევიგავოთ თავი. კი ბატონო, ყველამ უნდა შევიგავოთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გადაცემის პირველი ბლოკი დასრულებულია. დავით დუმბაძე, ბათუმის სანდასუფთავების სამსახურის დირექტორი, კახაბერ გუჩმაინძეს სენის რეგიონული კოორდინატორი, არჩილ ბარამიძე ხელვაჩაურის მერის მოადგილე და ელზა ლემსაძე ნარჩენების მართვა აჭარაში პროექტის მენეჯერი. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ სხვა სტუმრებთან ერთად დავმოხდებით, დაგველოდით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ტოლერანტობის სამოქალაქო ცნობიერებისა და ინტეგრაციის მხარდაჭერის პროგრამა მიზნად ისახავს სამოქალაქო აქტივიზმის კულტურის დანერგვასა და ახალგაზრდების საერთო კვალიფიკაციის ამაღლებას სამოქალაქო ჩართულობისა და მრავალფეროვნების მართვაში. ასევე სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა, რომლის ფარგლებშიც მუნიციპალიტეტებში დისკუსიები მიმდინარეობს და ევროინტეგრაციის პროცესის გაძლიერება. ჩვენ ახლა ამ პროექტების მიზნებსა და შედეგებზე ვისაუბრებთ. მარი ზაქარაძე, ევროინტეგრაციის პროცესის გაძლიერება მოქალაქეთა ინფორმირების გზით პროექტის დირექტორი, სალომე ფუტკარაძე, ბათუმის ახალგაზრდული ცენტრის კოორდინატორი და ქეთი ადეიშვილი პროექტების მენეჯერი არიან ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მარი გვერდება მაცნე სტუდიიდან. მარი, დავიწყოთ შენთან საუბრით, მოგვიყევი პროექტზე, რას ითვალისწინებს, რა ეტაპები გაიარეთ და შედეგად რას ელოდებით? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ვიცები რა დეტალურად და მოკლედ ვისაუბრო ჩვენი პროექტის მიზნებზე. უპირველეს ყოვლისა მინდა თქვენს მაყურებელს ვაცნობო, რომ ჩვენ ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით უკვე მეორე წელია ევროინტეგრაციის მიმართულებით ვახორციელებთ პროექტს და ძირითადი მიზანი არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მათ შორის რეგიონის მაცხოვრებლებს მივეწოდოთ ინფორმაცია ევროინტეგრაციის მნიშვნელობაზე, უფრო
კონკრეტულად კი ასოცირების ხელშეკრულებაზე, მის სიკეთეზე და იმ აღებულ ვალდებულებებზე სხვადასხვა მიმართულებით, რასაც უკვე 2014 წლიდან დღემდე აი ამ პროცესში არის ჩართული ქვეყნის სხვადასხვა სტრუქტურა და ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ვცდილობთ აი ამ პროცესში მოქალაქეების ინფორმირებით აი ამ თემაზე შევუწყოთ ხელი იმას რომ რა სეგმენტთან მუშაობთ მარიამ და რაზე აი როგორ ხდება ეს ინფორმაციის გაცვლა, მიწოდება, როგორ ხდებიან ისინი, როდესაც თქვენ ამ ყველაფერს უყვებით? ჩვენი პროექტის სამიზნე აუდიტორია არის ახალგაზრდები და ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები. ძირითადად ვცდილობთ რომ ახალგაზრდების, მათ შორის სკოლის მოსწავლეების და სტუდენტების ინფორმირებით ხელი შევუწყოთ იმათ, რომ შემდგომ მათ თავიანთ ოჯახის წევრებს, მათ გარშემოყოფებს მიაწოდონ ინფორმაცია ასოცირების ხელშეკრულების სიკეთეზე, იმ ვალდებულებებზე, რაც შესრულდა და რამაც თქვათ ის სიახლეები, რაც დღეისათვის ფიქსირდება სხვადასხვა მიმართულებით და გარდა ამისა, ასევე სხვადასხვა თემაზე საჯარო დისკუსიების ჩატარებით, რომლის დროსაც ჩვენ ვცდილობთ რომ მოვიწვიოთ სხვადასხვა სფეროს ექსპერტები. ხოლმე, როდესაც აი დისკუსიებზე რა იკვეთება ძირითადად ეს მაინტერესებს. აი ჩვენ უკვე 4 საჯარო დისკუსია ჩავატარეთ სხვადასხვა თემაზე. აქვე მინდა დავაანონსო, რომ მომავალ კვირაში გვექნება ასევე ჯანდაცვის სფეროში აღებული ვალდებულებების შესრულების შესახებ კიდევ ერთი შეხვედრა და ბუნებრივი არის აუდიტორიიდან კითხვები. ჩვენ პირველ რიგში ვაცნობთ მათ, რომ აი მაგალითად სოფლის მეურნეობის მიმართულებით გარემოს დაცვის თემაზე, ვთქვათ, რა ვალდებულებები შესრულდა ის გავაცნოთ და შემდგომ ბუნებრივია დისკუსიის რეჟიმში აი მოწვეული ექსპერტები ცემენ მათ მიერ დასმულ შეკითხვებს პასუხებს და ბუნებრივია ეს უკვე არის უფრო კონკრეტული. განწყობა როგორია? ეს ადამიანები, ვისაც თქვენ ხვდებით და შეხვედრებს ატარებთ, გრძნობენ, თქვათ, აი ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე განხორციელებული ქმედებების სიკეთეებს, განწყობა როგორია? ხო, აი პროექტის განხორციელების პროცესში ჩვენ ძირითადად ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ მოსახლეობის უმრავლესობა რეგიონში არ არის ინფორმირებული, ხშირად არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ახალგაზრდებმაც კი არ იციან ასოცირების ხელშეკრულება რა არის და ბუნებრივია, როდესაც პირველ კითხვას ვამთ, ხსმენიათ თუ არა რაიმე ასოცირების ხელშეკრულების შესახებ, არის ხოლმე სამწუხაროდ ესეთი ფაქტები და შემთხვევები, როდესაც საერთოდ არ სმენიათ და პირველად იგებენ აი ამ ხელშეკრულების შესახებ და ბუნებრივია, შემდგომ ჩვენ ვცდილობთ რომ დეტალურად მათთვის გასაგებ ენაზე მივაწოდოთ ინფორმაცია, რა არის საერთოდ ეს ასოცირების ხელშეკრულება და რატომ აქვს მას ქვეყნის განვითარებისთვის და მომავალში პროგრესისთვის დიდი მნიშვნელობა. კი ბატონო, სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა ამ პროექტთან დაკავშირებით თქვენთან. კი ბატონო, ამ პროექტთან დაკავშირებით რატომ გაჩნდა ზოგადად პროექტის იდეა და რას ითვალისწინებს სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა? სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერაზე ქეთი გესაუბრებათ უფრო კონკრეტულად. სწორად მიმართავდი მეგონა, რატომღაც თქვენ ყურადღება მიიქციეთ. ქეთი, გისმენთ. მინდა აღნიშნო, რომ აი ეს პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა, რომელსაც აფინანსებს ნედი უკვე მერვე წელია ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი, რომლის მთავარი ამოცანა და მიზანი არის დემოკრატიული ღირებულებების ჩამოყალიბება და პოპულარიზაცია აჭარისმაღალმთიან რეგიონში. აქ აღსანიშნავია ის, რომ აი ეს პროექტი მთლიანად აჭარას მოიცავს, ანუ 5-ვე მუნიციპალიტეტს მოიცავს და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ყველა გასვლა, დისკუსიები მოიცავს, ანუ თითქმის ყველა სოფელი გვაქვს დაფარული დისკუსიების სახით. ამ შემთხვევაში სტუდენტები ამზადებენ მათთვის საინტერესო თემებზე პრეზენტაციებს და შემდეგ დისკუსიის სახით, ტრენინგის სახით ატარებენ მაღალმთიან აჭარაში ტრენინგებს თავიანთ თანატოლებთან. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ წელს მაგალითად ჩვენ გუნდს შემოუერთდა ზვიად ქორიძე, რომლის მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენი მოხალისეები, სტუდენტები და მოსწავლეები, რომლებსაც აინტერესებთ ჟურნალისტიკა და აინტერესებთ როგორ მოამზადონ გადაცემები და სიუჟეტები, ბატონმა ზვიადმა 3 თვის განმავლობაში მოამზადა ეს ახალგაზრდები, ჩაუტარა ტრენინგი და ეხლა მინდა გითხრათ, რომ 8 გადაცემა და სიუჟეტი უკვე მომზადდა ბატონი ზვიადის, ასე ვთქვათ,
სწავლებით. საერთოდ ჯამში მთელი წლის განმავლობაში გაკეთდება 24 გადაცემა და სიუჟეტი, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება მედია ორჯი და ასევე ჩვენს სოციალურ ქსელზე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი. აქვე აღნიშნა, რომ მთელი წლის განმავლობაში 30 დისკუსია გვაქვს აჭარის მაღალმთიან რეგიონში, რომელსაც ატარებენ როგორც აღნიშნე სკოლის მოსწავლეები და ასევე სტუდენტები. ასევე ყავს ექსპერტები ჩამოყვანილი, დაახლოებით ეს არის 10. რა თემებზე მსჯელობთ ამ დისკუსიებზე და რა დაინტერესება ამ ახალგაზრდების მხრიდან, ვისთვისაც ეს სტარდება, რამდენად დიდია? ბუნებრივია ყოველწლიურად ეს თემები, რაზეც ჩვენ ვატარებთ ამ დისკუსიას, ბუნებრივია იცვლება. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ეტაპობრივად. აი ახლა ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ყალბი ინფორმაციის ბრძოლასთან. Fake news-ები. დიახ, რაც ვთვლით, რომ ესე პრობლემატურია და მანამდე გვქონდა ჩვენ სხვათა შორის წინა წელს 2-3 შეხვედრა ყალბი ინფორმაციაზე, რაც მიგვანიშნა, რომ ძალიან საჭირო თემა იყო და საჭირო იყო ამ თემაზე კვალიფიციური ტრენინგის და დისკუსიების ჩატარება. კი ბატონო, ახალგაზრდული ცენტრი. მოგვიყევი რა ხდება ამ ახალგაზრდულ ცენტრში? რამდენი ახალგაზრდა არის ჩართული ამ ამბავში და რას აკეთებთ? ჩვენი ცენტრი უკვე 5 წელი არსებობს ჩვენს ორგანიზაციის ბაზაზე და 14-დან 25 წლამდე ახალგაზრდები არიან ჩვენი ბენეფიციარები. მათ უტარდებათ საგანმანათლებლო ტრენინგები, ექსპერტების მონაწილეობით, ასევე ყავს ფასილიტატორი, ან თანატოლ განმანათლებელი ტრენერებიც, რომლებიც ცოდნას აზიარებენ შემდეგ სხვადასხვა სკოლებში, უნივერსიტეტებში და დაწესებულებებში. არაფორმალური განათლება არის ჩვენი ძირითადი მიზანი და მოთხოვნის მიხედვით თუ რა აინტერესებთ ახალგაზრდებს, რაზე არის მოთხოვნა, ამის შესაბამისად გეგმავთ თემებს. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი მონაწილეობა, ახალგაზრდების ჩართულობა და ჩვენი ასევე ცნობადობაც საზოგადოებაში და ვატარებთ საინფორმაციო შეხვედრებს სკოლებში, ასევე ვთავაზობთ ახალგაზრდებს ჩვენთან გაწევრიანებას. 450 ახალგაზრდა იყო ჩვენი ბენეფიციარი. რა თქმა უნდა, ეს რიცხვი არის ცვალებადი და რაღაც ეტაპზე, როდესაც უკვე თავის თავს ამოწურავენ ჩვენს ცენტრში, შემდეგ მიდიან, მაგრამ გვერდებენ ახალი წევრებიც, რომლებიც შემდეგ საქმდებიან ან რაღაცა განათლებას იღმავებენ, სასწავლებლად მიდიან სხვა ქვეყნებში და ასე შემდეგ. ამაში ჩვენ ვეხმარებით, როგორც დასაქმების ხელშეწყობას ვაკეთებთ, უკავშირდებით დამსაქმებლებს, ვაცნობთ ჩვენს ახალგაზრდებს და არაფორმალური განათლება დამსაქმებლებისთვისაც არის სწორედ მნიშვნელოვანი. როგორია ტენდენცია? პირველად თქვენ თქვით, რომ 5 წელია უკვე არსებობს ეს ახალგაზრდული ცენტრი. პირველად როდესაც დაიწყეთ, როგორ შეგხვდნენ და ამდენად იზრდება დაინტერესება ახალგაზრდებისა იმასთან დაკავშირებით, რომ მეტად აქტიურები იყვნენ, ჩაერთონ იმ ყველა აქტივობაში, რასაც თქვენ ახორციელებთ და ასე შემდეგ. პირველ აქტივობაზე მახსოვს, რომ 12 ახალგაზრდა გვესწრებოდა, მაგრამ აი ამ 12 ახალგაზრდამ სწორედ ეს იყო ხმა საზოგადოებაში, რომ უთხრეს თავის მეგობრებს, ოჯახის წევრებს, ნათესავებს, კურსელებს, კლასელებს, უთხრეს, რომ არსებობს ასეთი ცენტრი, სადაც განვითარდები, ძალიან კარგია, შენს უნარებს გაიუმჯობესებ და სწორედ ეს ბევრად უფრო მუშაობს, ვიდრე მაგალითად რაღაცა სოციალურ ქსელში ჩვენი რეკლამა ან პრეზენტაციები. ადამიანების გამოცდილება, საკუთარი გამოცდილება, რომ მე ვიყავი ამ ცენტრში, მაქვს კარგი გამოცდილება, ავიმაღლე ცნობიერება. როდესაც ამას თვითონ ახალგაზრდები აკეთებენ, ბევრად უფრო წარმატებულია და ბევრად უფრო კარგად მუშაობს, ვიდრე, ესე იგი, უბრალოდ ცარიელი სიტყვები, რომ ვთქვათ. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი თავის გამოცდილებას ამბობს, ბუნებრივია, აქ არ იტყუება და კარგ მაგალითამდე და კარგ ნაბიჯამდე მივყავართ ამ ყველაფერს. ახლა რამდენი ხართ ჯამში, რომ ვთქვათ, აი 5 წლის განმავლობაში რამდენი ადამიანი იყო თქვენი გუნდის წევრი? დაახლოებით აი დაახლოებით დავითვალეთ ამას წინათ სტატისტიკა და 6000 გოგო და 4000-მდე ბიჭი ჩაერთო ჩვენს აქტივობებში სხვადასხვა დროს და ეს არის ნამდვილად კარგი შედეგი ჩვენთვის. სხვათა შორის ბიჭების მონაწილეობა ხშირ შემთხვევაში ნაკლები არის ხოლმე, როდესაც ვითვლით სტატისტიკას, მაგრამ ბათუმის ახალგაზრდული ცენტრის შემთხვევაში საკმაოდ კარგია ეს შედეგი, იმიტომ რომ ესე იგი უმცირესობაშიც არ გამოდიან. და ჩვენ სხვათა შორის დღეს დასრულდა 16 დღიანი კამპანია
კამპანია გენდერული ძალადობის წინააღმდეგ და დღეს ჩვენს ახალგაზრდებს ჰქონდათ შეხვედრა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორთან და მათ პირადად დაუსვეს ის კითხვები, რაც აწუხებდათ და მათ პროკურორისგან მოსმენილი სტატისტიკა, შედეგები, მათ მიერ განხორციელებული ბრძოლის მექანიზმები უფრო საინტერესო მოსასმენი იყო ახალგაზრდებისთვის. 10,000 ახალგაზრდა, რომელიც თქვენს ჯგუფში ესე აქტიურად შემდეგ ეს ადამიანები, რომ ჩვენ როდესაც არასამთავრობო სექტორთან ცნობიერების ამაღლებაზე ვსაუბრობთ, არის პროექტებში ჩაერთვებიან, შემდეგ მიდიან, ეს რესურსი რამდენად რჩება აქტიურად საზოგადოებაში, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის და პროექტის არსიც არის ის, რომ ადამიანები იყვნენ უფრო აქტიურები, სამოქალაქო აქტივიზმი გაიზარდოს. ეს აი 10,000 ადამიანი დარჩა, ვთქვათ, აი იმ სიმაღლეზე, რომ ხვალზე საკუთარი ინტერესები დაიცვან, რომ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა შეახსენონ, რომ ისინი ამ ქვეყნის შვილები არიან და რაღაც საჭიროებები აქვთ. ამაზე როგორ მუშაობთ და რამდენად ახერხებთ, რომ აი ეს მუხტი, რომელიც მათ უჩნდებათ თქვენი პროექტის განხორციელებისას, შენარჩუნებული იქნას ხანგრძლივად. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამაზე ვიმუშაოთ. ჩვენთან მოსწავლეები, რომლებიც იყვნენ აბიტურიენტები, სექტემბერში რომ დაუკავშირდით რაღაც მონაწილეობაზე ჩვენს ტრენინგებში, გითხრეს, რომ იცით, ვარშავაში ვარ, ლიეტუვაში ვარ და ჩავაბარებ, სწავლობ. ესეც ჩვენი ძალიან წარმატებული მაგალითია. ასევე თუნდაც მაგალითად ჩვენი ახალგაზრდები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებში საქმდებიან, ასევე საქმდებიან სახელმწიფო სტრუქტურებშიც და ეს ნამდვილად არის ჩვენი ხმა და ჩვენი შედეგი, თუ რისი გაკეთება შეუძლიათ შემდეგ. აუცილებლად ის მიღებული ცოდნა, გვინდა რომ გამოიყენონ, ასევე წავიდნენ სოფლებში სხვათა შორის ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენთან აქტიური წევრები იყვნენ იქ მასწავლებლებად და ასევე სხვა რაიონის იმისთვის რომ თა არ დაიცალოს, ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხი. მარიამ, შენ მინდა გკითხო, ჩვენ საუბრობდით, რომ თქვათ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში რა სიკეთეები მოაქვს და ასე შემდეგ. იმისათვის რომ ადამიანებმა იცოდენ რა ვალდებულებები აქვს ქვეყანას აღებული ამ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, რომ ამ ადამიანებმა მოითხოვონ ამ ხელშეკრულების ამ ვალდებულებების შესრულება და დემოკრატიის პროცესი უფრო გააქტიურდეს ამ კუთხით. რას აკეთებთ თქვენ ამ პროექტის ფარგლებში? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს და ბუნებრივია ჩვენ ვცდილობთ რომ პირველ რიგში ინფორმირებით შევუწყოთ ხელი აი ამ პროცესის გაძლიერებას, იმიტომ რომ სოფლად მცხოვრებ ადამიანებს ნაკლებად აქვს შესაძლებლობა გამომდინარე მათი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობიდან, რომ თქვათ იყვნენ ხშირად ჩართული სხვადასხვა ისეთ აქტივობებში, რაც თქვათ სოფლის მიღმა ტარდება და ჩვენ მაგალითად ჩვენი ძალისხმევა ამ ამბავში არის ის, რომ ვცდილობთ მათთან მისვლით და იგივე დისკუსიების ჩატარებით შევუწყოთ ხელი იმას, რომ მივაწოდოთ ეს მათთვის საჭირო ინფორმაცია. თუნდაც იმაზე როგორ შეიძლება მოთხოვონ შესაბამის უწყებებს მათთვის საჭირო რაღაცა ქმედებების გაკეთება და თუმცა მე მინდა აღნიშნო ის, რომ მხოლოდ მაგალითად ერთი ან ორი ორგანიზაციის ძალისხმევა ამ ყველაფერში ვერ იქნება თავისთავად საკმარისი, მათ შორის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმაც აქტიურად უნდა მიიღონ აი ესეთ საინფორმაციო შეხვედრებში მონაწილეობა, რომ აი საბოლოო ჯამში რაღაცა ერთობლივად არასამთავრობო და სამთავრობო ვთქვათ ძალებმა შევუწყოთ ხელი იმას, რომ მოქალაქეების ინფორმირება გავაძლიეროთ და საბოლოო ჯამში ამით ხელი შევუწყოთ ქვეყანაში სხვადასხვა სფეროს მიმართულებით პროგრესს. მადლობა დასასრულისკენ რომ წავიდეთ, შენ ახსენეთ, გადაცემებს ამზადებენ ეს ადამიანები. თემატიკა ცხადია სხვადასხვა, მაგრამ აი მოქალაქეების ჩართულობა და დემოკრატიის ხარისხი რამდენად არის აქტუალური და რამდენად არის დაინტერესება იმ ადამიანების მხრიდან, ვინც პროექტში მონაწილეობენ. დაინტერესება მეტნაკლებად არის ამ კონკრეტული საკითხების საქმეში. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდებს მაინც აქვთ კომპლექსი კამერასთან მუშაობის, ზოგს მაგალითად არ აქვს გამოცდილება, რომ თქვა სიუჟეტი გადაიღონ და ეს გამოცდილების არ ქონა ხშირ შემთხვევაში მათთვის არის დაბრკოლება, თუმცა იმიტომ მოდიან რომ ჩვენთან ისწავლონ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. თემატიკა ძალიან დიდია, თუმცა აუცილებლად ამ პროექტში გადაღებული სიუჟეტები და გადაცემები აუცილებლად უნდა ეხებოდეს ადამიანის უფლებებს. ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი, ანუ მიზანი, რომ ეხებოდეს ადამიანის უფლებებს. რაც შეეხება ხა სტუდენტებს, მინდა აღნიშნო, რომ 2 წლის განმავლობაში ჩვენ აი ეს პროექტია, გადაცემები ქონდა აჭარის ტელევიზიაში, გადაცემა ჰეშტეგში და მანამდე ქონდა დილის ტალღაში.
თუმცა ეხლა ამ ეტაპზე უკვე ჩვენი ორგანიზაციის ბაზაზე ვაწარმოებთ, გვაქვს სტუდია და ასევე ვაკეთებთ სიუჟეტებს, რომელშიც გვეხმარება ზვიად ქორიძის გამოცდილება და პროფესიონალიზმი. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ თქვენს პროექტებს. დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მარი ზაქარაძე, ევროინტეგრაციის პროცესის გაძლიერება მოქალაქეთა ინფორმირებისთვის პროექტის დირექტორი, სალომე ფუტკარაძე, ბათუმის ახალგაზრდული ცენტრის კოორდინატორი და ქეთი ადეიშვილი, პროექტების მენეჯერი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. გადაცემა დასრულებულია. ეს ქვეყანა შენია აიღე პასუხისმგებლობა და მიიღე მონაწილეობა მის მართვაში. ნახვამდის.